დღეს ივანიშვილის ხელისუფლებამ გამოაცხადა, რომ პენსია იზრდება 220 ლარამდე. 220 ლარი ეს არის 76 დოლარი. ამაზე ცოტათი მეტი იყო პენსია მაშინდელი კურსით 2012 წელს. ესე იგი 2012 წლის შემდეგ პენსია არამხოლოდ არ გასდილა, არამედ ფასების გათვალისწინებით რეალური პენსია ხალხს კვეთრად შეუმცირდა. ამას ქვია რა წინსვლა, არამედ უკუსვლა. ხალხთან საჩიტურების თამაში უნდა მორჩეს და საქართველოში პენსია უნდა იყოს მინიმუმ ეგრევე ორჯერ სამჯერ მეტი.